თუ ცხოვრება, რომელიც გაქვს, არ გაკმაყოფილებს და უკეთესი გინდა, სამი ნაბიჯის გადადგმაა საჭირო. პირველი ნაბიჯი ეს არის პასუხისმგებლობის საკუთარ თავზე აღება, რომ ყველაფერი რაც შენ ცხოვრებაში ხდება, შენი პასუხისმგებლობაა და შენი კონტროლის არეალია. სხვა ვერავინ ვერ შეცვლის ამას შენს გარდა. მეორე ნაბიჯი ეს არის განახლება. ნახე, ეხლა როგორიც ხარ, აი იმ ტიპმა, იმ ადამიანმა, ის შედეგები დადო, რაც ეხლა გაქვს. თუ შენ უკეთესი გინდა, რაღაც ახალი გინდა, მაშინ გაუმჯობესება გიწევს, განახლება გიწევს. და მესამე ყველაზე მთავარი. ნებისმიერი განახლება იწყება იმის შესწავლით და იმის ცოდნით, რაც უნდა განაახლო. ანუ შენ თუ შენი თავის განახლება გინდა, მაშინ შენი თავი ძალიან საფუძვლიანად და კარგად უნდა გაიცნო. აი ამ მესამეში დაგეხმარება ენეაგრამა, იმიტომ რომ ენეაგრამა ფსიქოტიპების დადგენის ტექნიკაა და ის კარგად გაგარკვევს შენს თავში, შენ ძლიერ სუსტ მხარეებში, შენ თავისებურებებში და რაც მთავარია ძალიან ზუსტად და კონკრეტულად დაგანახებს, რისი შეცვლა გჭირდება იმისთვის, რომ უკეთესი ცხოვრება გქონდეს. ენეაგრამას ტრენინგის მე-11 ნაკადს ვიწყებთ აგერ უკვე სექტემბრის ბოლოს. მომწერე, თუ კი გინდა რომ შენი განახლების პროცესი რაც შეიძლება სწრაფად და მარტივად წავიდეს.